სამქორი 2024 ვაზიანის პოლიგონზე საჩვენებელი სწავლებით დასრულდა. მეოთხე ქვეითი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურებმა საველის სიტუაციური სწავლება საბრძოლო სროლებით მეხუთე საარტილერიო ბრიგადის საბრძოლო საინჟინრო ბატალიონის ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის ქვედანაყოფების მხარდაჭერით ჩაატარეს. აღნიშნული მიზნად ისახავდა ქვედანაყოფების სინქრონიზირებულ მოქმედებას, მოსალოდნელ საფრთხეებზე მყისიერ რეაგირებას და ამოცანების შესრულებას. სამქორი 2024-ის სამეთაურო საშტაბო კომპონენტი კომპიუტერული სისტემების გამოყენებით კრწანიში ნატო საქართველოს წვრთნებისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის სიმულაციების კავშირგაბმულობისა და ინფორმაციული სისტემების ცენტრში მიმდინარეობდა. მასში თავდაცვის ძალების გარდა შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურული ერთეულების პირადი შემადგენლობაც იყო ჩართული. დასრულდა სამეთაურო საშტაბო სწავლება შამქორი 2024, რომლის მიზანი იყო სამხედრო გადაწყვეტილების მიღების პროცესის დახვეწა, მართვა და კონტროლის გაუმჯობესება და შტაბებს შორის კოორდინაცია. აღნიშნულ სწავლებაში მონაწილეობდა აღმოსავლეთ სარდლობა, ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობა, განათლების სარდლობა და ლოჯისტიკური ქვედანაყოფები. სწავლებამ წარმატებით ჩაიარა. ბატალიონმა განახორციელა მოწინააღმდეგის ბლოკირება, ტაქტიკური დავალება იყო, ასევე ქვეით ქვედანაყოფებს ჰქონდა შენარჩუნება ადგილმდებარეობის, ჰქონდათ ჯავშან საწინააღმდეგო ჩასაფრება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ პირველად ჩატარდა ჰარდების გამოყენებით ეს სწავლება, როგორც ქვეით ქვედანაყოფებისათვის, ისე მექანიზირებული ქვედანაყოფებისათვის. სწავლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან სამხედრო ოპერაციების დაგეგმის დროს გათვალისწინებულია საერთო მიზნებში ამ ოპერაციების ერთობლივად დაგეგმა და აღსრულება და კოორდინირება, უახლესი და თანამედროვე სისტემების გამოყენება მართვა და კონტროლის აღსრულებისათვის. ასევე ამ სწავლებაზე გამოყენებული არის სიმულაციური საშუალებების, ბოლოთაობის და ბოლოდონის შესაძლებლობები.